მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ვისწავლით ინგლისურ რეზინის მოქსოვას. აი თქვენ ხედავთ ინგლისურ რეზინას. ჩვენ დღეს მოვქსოვთ ინგლისურ რეზინს. ეს იქსოვება აი ასეთნაირად. ჩვეულებრივად ავკრებთ რამდენიმე თვალს ჩხირებზე. Ну, да, ушло там, где не твали. Еще мы ватрияли. Первый риги. Первый твал скадавит на ТСВ. Шендек мехурет. Первый твали цагма твали. Меоре убогма твали. Кадмо тут цапи чвенкен. Так, когда витанут из цапи, а мукогма твал танертат марджуна чхирзе. Шендек цагма твали. Ღომა თვალი გადავიტანოთ აი ამ ნამათთან ერთად. ძაღმა თვალი ისევ გავიმეოროთ ეს სვლა, ასე ვთქვათ, ქმედება. ძაღმა თვალი გადავიტანოთ, ძაღმა თვალი გადავიტანოთ და ასე შემდეგ. Совет. Ехо на уре реки. Понахет, рахдебак. Ак шейк, но ехо асети ури цапихо. Эрти арис цагма, меуре киде намадияни. Эсис намадия, ромельц пирвел рикши, гавагитет хо. Пирвел рикши, аба гавихсенет угогма твали, гадавитанет маджуйна чхирзе намадтан иртат. მეორე რიგში ხედავთ აი ამას უგუღმა თვალს, ძაღმა თვალის სახით, ნამათთან ერთად. ანუ ეხლა ჩვენ ეს ორი, ძაღმა თვალი და ეს ნამათი უნდა მოგზოვოთ ერთად. აი ესეთნაირად. ძაღმა თვალი ნამათთან ერთად მოგზოვოთ. უგუღმა თვალი ნამათთან ერთად გადავიტანოთ, ძაღმა თვალი ნამათთან ერთად მოგზოვოთ და ასე რიგის ბოლომდე. ესეც მეორე რიგი. მესამე რიგი. მესამე რიგიც იქსოვება ანალოგიურად, როგორც მოგხსოვეთ მეორე რიგი. განაპირა თვალს გადავიტანთ და ვქსოვთ წაღმა თვალს ნამათთან ერთად, ვქსოვთ ერთად. ეხედათ, ნახეთ, გამოვიდა უკვე დიდი, ერთი დიდი წაღმა თვალი. შემდეგი უგუღმა თვალს ვქსოვთ უგუღმად. არა, უგასრავთ უგუღმა თვალს, ვქსოვთ ნამათთან ერთად. ნახეთ, ძაფი უნდა იყოს ჩვენგან გამოდებული და უნდა გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. აი ასე. ანუ ზუსტად იგივენაირად ვქსოვთ, როგორც მეორე რიგი მოვქსოვეთ. მგონი გასაგებია, იქსოვება ძალიან ადვილად. ინგლისური რეზინა მინდა გითხრათ, რომ გამოდის ძალიან წელვადი, ძალიან წელვადია და საკმაოდ არაპროგნოზირებადი ზომების აღების დროს. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება გმართებთ, როცა დაუშვათ ჟაკეტის მოქსოვას დააპირებთ. უნდა გაითვალისწინოთ, უნდა მოქსოვოთ იმხელა ნიმუში, აი მაგალითად აი ეს, ხო?
აი ეს ნიმუში. ამას უნდა დავატოთ სანტიმეტრი. ამით აი სანტიმეტრი წაგერ მაქვს. აი მაგალითად სანტიმეტრი, ხო? ესე იგი, რამდენ სანტიმეტრს დაფარავს ინგლისური რეზინის, აი დაუშვათ 10 სანტიმეტრში ხვდება აი ეს ამდენი თვალი. დავიწყოთ ახლა 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23. 23 თვალი თავსდება 10 სანტიმეტრში. ახლა თქვენ უნდა გამოიანგარიშოთ ვთქვათ რამდენი სანტიმეტრი იქნება ის თქვენი ჟაკეტი თუ სვიტრი და გაამრავლებთ 23-ს იმდენ სანტიმეტრზე. და ასე მიხვდებით თუ აი კონკრეტულ სიგანეში რამდენი თვალი აკრიფოთ ჭერებზე. სომა დავუშვი. ხო, ჩამივა და ნამატი თვალი. ხდება ხოლმე ქსოვის დროს. არ უნდა დაიბნეთ. რომ არ ჩავივარდეთ ეს თვალი, მაინც შეობია რომ უფრო ყურადღებით ვიყოთ. აი გენაცვალეთ, სულ ეს არის. ალბათ უკვე მიხვდებოდით როგორ პრინციპს, ინგლისური რეზინის მოხსოვის პრინციპს, აი ასე გააგრძელებთ შემდეგ და მიიღებთ აი ასეთ ნაწოს. აი ვამთავრებ ჩემ ინგლისური რეზინის ნიმუშის ქსოვას, რამდენიმე იგი მოგვწოვე. თქვენთვის მეჩვენებინა. აი როგორი გამოვიდა. ეს იგი ძალიან ლამაზუნა. ნაქსოვი გამოდის ინგლისური რეზინა. ორივე მხარე არის ერთნაირი. ეს რუხი ფერი. ეს კიდე ესეთ ფერის. ორივე არის ერთი ხარისხის საფი. ეს ფიქრობთ რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. მოიწონეთ ქვევით და ფიქსირეთ თქვენი მოწონება. გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, რომელსაც ავდივართავ ამავე არხზე. მომავალ შეხვედრამდე.